ოზურგეთში შხენტის ქუჩა ნომერ 4-ში მაცხოვრებლებმა, რომელთაც ადგილობრივმა ხელისუფლებამ თავიანთი სტატუსის გამო საცხოვრებელი ფართი გამოუყო, 10 დღეა უწყლობას უჩივიან. წყლის მიწოდების პრობლემა სამ სართულიან სახლს, სადაც ადრე სამშობიერო სახლი იყო განთავსებული, სოციალურად დაუცველი ოჯახების შესახლებისთანავე ჰქონდა. თუმცა ბოლო 10 დღეა მრავალბინიან სახლს, სადაც 52 ოჯახი ცხოვრობს, წყალი საერთოდ არ მიეწოდება და მოსახლეობა გაუსაძლის პირობებშია. ასაკოვან ქალბატონებს სასმელი წყლის ზიდვა შორი მანძილიდან უწევთ. მილი, რომლითაც სოციალურად დაუცველთა თავშესაფარი წყლით მარაგდება, იმდენად ვიწროა, რომ მეორე მესამე სართულზე ასასვლელად წნევა არ ყოფნის. უნდა ვთქვა, ხნიერი ქალი ვარ, 73 წელს მიღწეული. მე ვედრები როტლაკოდე და იმის ძალაც არ მაქვს, თვალის ოპერაცია ერთი გაკეთებული, მეორე გაკეთებული. ისეც უძლური ქალი ვარ, შაქარი მაქვს 480 და ავამტყობა ქალმა სადვირბინოდე და წყალისა. ძიმისაძევა ჩემდა არ შეიძლება. აგერა ჩემი მეზობელი ყველა მეოთხე დღეს თუ არა, მეხუთე დღეს სასტრაფო მყავშვილა. არ ვიცი რა გავაკეთო. და საქმელი როგორ უნდა გადაიხადო? ასეთი წვრილი მილი თავა მაღლა მესამე სართულზე წყალი, წნევა რომ აქვს, წყალს 11 სართულს მიეწოდება წყალი და ჩვენთან სამ სართულზე არ არის წყალი. მეორე სართულზე ვცხოვრობ, წყალი არ უნდა მქონდეს? შეამოწმო ნებისმიერ დროს. აი, 4 წელია ამ დღეში ვარ. მესამე სართულზე და ძალიან ცუდად გვაქვს წყალის. გვერდით მაქვს ჟოლოფი დედა. იმ ჟოლოფის წყალი ფანჯარას ვერ ვაღებ. პირდაპირ ოთახში შემოდის წყალი. იგივეს პრობლემას განვითი მე მარცხენა მხარეს ვცხოვრობ. ხო და იქა ძალიან ისეთია, რომ სულ არ მოდის წყალი და ძალიან უწყლობას განვითდი და მეტი არაფერი არ. წყალმომარაგებაში ვიყავით მისული. ასე მოგახსენა მისმა დირექტორმა. ჩვენო მაგი არ გვევალებაო. მაგი უნდა მიმართოთ თქვენ გამგეობასო, იმან უნდა მოგმართოს ჩვენო და აქედან მივიღებთ ზომებსო. ისე ჩვენ არაფერი არ შეგვიძლიაო. მივედით გამგეობაში, უთხარით ბატონო მოახსენეთ, კიო მაგიო მივალთო ჩვენო, გავანკლოთ ყველაფერს და 10 დღეა შვილო, რომ ველოდებით ამ წყალს და გვერდებით ჩანგრეული გვაქვს ამ წყალის ნათრევი. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ირაკლი სირაძე ამბობს, რომ შხენტის ქუჩაზე თავშესაფარში მაცხოვრებელთა პრობლემა მისთვის ორი დღის წინ გახდა ცნობილი. საკითხი წყალმომარაგების კომპანიასთან დააყენა. სირაძე გვეუბნება, რომ მოსახლეობას წყლის მიწოდება დღესვე აღუდგება. რაც შეეხება ვიწრო მილსა და დაბალ წნევას, მერის მოადგილე მოსახლეობას დახპირდა, რომ აღნიშნულის მოუგვარდებათ. 2-3 დღის უკან მივიღე ინფორმაცია, რომ ჟღენტის ქუჩაზე საცხოვრებელ ან საცხოვრისში იყო წყლის პრობლემა, ანუ სასმელი წყალი არ მიეწოდებოდა. იმ წამსვე გადავრეკე, დაუკავშირდი გაერთიანებულ წყალმომარაგების კომპანიის ხელმძღვანელს, ადგილობრივ ფილიალს ხელმძღვანელს და მივიღე ინფორმაცია, რომ იყო დაზიანება და უახლოეს დღეებში აღდგებოდა წყლის მომარაგება. დღესაც ვესაუბრე და მითხრა, რომ დღის ბოლომდე შესაძლებელია, რომ დასრულდეს და ეს ტექნიკური გამომართვა იქნას აღმოფხვრელი. რა შეეხება მეორე და მესამე სართულზე ცუდ წნევას, წყლის ცუდ წნევას, მთავარი არის, რომ ამ დღეებში ჩვენ აღვადგინოთ წყლის მიწოდება და აღდგება ის დღის ბოლომდე. და ის საკითხი, რომ წნევა არა სათანადო წნევით არ მიეწოდება, როგორც ირკვევა, თავის დროზე ჩადებული არის ნაკლები დიამეტრის მილი, ანუ ცენტრალურიდან შეერთება ნაკლები დიამეტრის მილი ხდება კორპუსზე. ალბათ უახლოეს დღეებში ახალ პროექტს შევადგენთ, რომ შესაბამისად ეს მილის დიამეტრი გაიზარდოს. გაუსაძლის სიცხეში ჟღენტის ქუჩაზე თავშესაფარში მაცხოვრებელი მოსახლეობა, რომელსაც არაერთი პრობლემა და საწუხარი აქვს, დღეისთვის ყველაზე მთავარს წყალს ითხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი აქციებით იმუქრებიან. თუ პრობლემები არ მოგვარდება, ყველა მეორე ადამიანი ამის თხოვნაა, მათი თხოვნაა, მე ამ ხანაგობის თავმჯდომარეობა და ვალდებული ვარ, რომ განმაცხადო ამ ხალხის თხოვნა. თუ ესე იგი ჩვენ დაკმაყოფილებული არ ვიქნებით წყლით, რა თქმა უნდა, ხალხი მიმართავს მაშინ გამოვლიან ქუჩაში და გაფიცვით იმუხრებიან.